რატომ ვიკვებებით? ჭარბად როცა შფოთავთ. ეს ამბავი ძირითადად ხდება მაშინ, როცა ვერ იკევთ საკუთარ ემოციებს. ხშირად გავცნობიერებელს, ვერ ახდენთ მათ რეგულაციას და დახმარებისა და შფოთვის ჩასახშობად იყენებთ საკვებს. ასევე, როცა გაქვთ შეგრძნება, რომ მცირე ადგილი გიჭირავთ ურთიერთობაში და ვერ იცავთ საზღვრებს. საკვებით ხშირად ივსებენ შინაგან სიცარიელესაც. ასეთ დროს მარტივი რაც შეიძლება გააკეთოთ არის დღიურის წარმოება. თუ გაჩნდა რაიმე გემრიელობის მიღების იმპულსი, ეკითხებით თავს, რას ვგრძნობ ახლა? ნამდვილად მშია თუ ემოციურ მხარეზე ვცდილობ ასე ზემოქმედებას? როცა მიირთმევთ, ჩაიწერეთ, რას ვგრძნობდი ჭამამდე და მის შემდეგ და როდესაც ცნობიერად მიუდგებით კვების პროცესს, ანუ დააკვირდებით შეგრძნებებს კვებამდე და კვების შემდეგ, დასვამთ კითხვებს, რა შევივსე ამითი და როდესაც დაიწყებთ ამარაცნობიერი პროცესის გაცნობიერებას, შეამჩნევთ იმ გრძნობებსაც, რომელიც მის მიღმაა და კონკრეტულად მათზე მუშაობასაც შეძლებთ. ზედმეტი კვების საჭიროება ჩაიხსნება. მაგალითად, თუ თავს ვერ გრძნობთ, უსაფრთხოდ ვაკეთებთ იმას, რაც რეალურად მეტად მომცემს უსაფრთხოების განცდას. თუნდაც მაგალითად თბილი აბაზანის მიღება, თბილ-პლედში გახვევა, ჩახუტება, ვიდრე დამატებით კიდევ ერთი ფუნთუშის მირთმევა, რის გამოც კილოგრამებთან ერთად დანაშაულის განცდაც მოიმატებს. კონსულტაციისთვის მომწერე პირადში.